ფარული საფრთხეები, რომელიც არაერთი პროდუქტისა და ნივთის უკანიმალება, შესაძლოა დიდ ზიანს აყენებდეს თქვენს ჯანმრთელობას. მეცნიერულ აღმოჩენებზე, ექიმების გამოცდილებასა და ლაბორატორიულ კვლევებზე დაყრდნობით, მე, ნანიკო ხაზარაძე, რეკომენდაციას გაუძო მხოლოდ იმ პროდუქტებსა და ნივთებს, რომელიც თქვენს ჯანმრთელობას აადგება. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. ყველაზე მეტად ტკბილეულიდან რა გიყვარს? შოკოლადი. რა სხვაობებია შოკოლადის სახეობებს შორის და რომელია საუკეთესო ჩვენი ჯანმრთელობისთვის? კვლევის მთავარი მიგნება შოკოლადის ყველაზე მნიშვნელოვან კომპონენტში. კაკაოში შემავალი ეპიკატექინებია. როგორ და რა პირობებში მზადდება ქართული შოკოლადი? საბოლოოდ მეტნეული წარმოებაში შემოდის ბელგიიდან ჰერმიტულ ტარაში დაფასოებული საფრთხეები, რომელიც შესაძლოა შოკოლადში იმალებოდეს. როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან ხარისხიანი და უხარისხო შოკოლადი? მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემ საჩუქრებში იყოს შოკოლადი, რომ გავახარო პატარები. რამდენიმე დღეში ახალი წელი დადგება. ახალი წელი კი წარმოუდგენელია ტკბილეულისა და შოკოლადის გარეშე. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ხარისხიანი შოკოლადის არჩევის წესები გასწავლოთ, რომ არ მოგიწევთ ფულის უხარისხო პროდუქტში გადახდა. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ შოკოლადს ახალი წლის გარდა სხვა დღეებშიც სიამოვნებით მივირთოთ, პირველ რიგში შოკოლადის დადებითი მხარეების შესახებ მოგაწვდით საიმედო რეკომენდაციას. ტკბილეული ახალი წლის განუყოფელი ნაწილია. წარმოუდგენელია ახალი წლის სუფრა კანფეტებისა და შოკოლადების გარეშე. შოკოლადი ის პროდუქტია, რომელიც განსაკუთრებით მოთხოვნადი ახალი წლის დღეებში ხდება. არჩევანი შესაბამისად დიდია. შოკოლადის ნაკრები, კანფეტები, ფილები სხვადასხვა ზომის, ფორმის, შემადგენლობის და განსხვავებული დიზაინის შეფუთვებით. როგორზე უნდა გააკეთოთ არჩევანი, მოგვიანებით გასწავლით. პირველ რიგში შოკოლადის სასარგებლო თვისებებზე მოგიყვებით. სასარგებლო თვისებების ცოდნა მნიშვნელოვანია, რადგან შოკოლადი განსაკუთრებით უყვართ ბავშვებს. ბავშვებისთვის კი ყოველთვის საუკეთესო გვინდა. იმაში დასარწმუნებლად, რომ ბავშვებს ტკბილეულიდან ყველაზე მეტად შოკოლადი უყვართ, ჩუმად შემოვიპარე აი ამ ახალი პროექტის გადაღებაზე. ეს გახლავთ TV Imedi-ის ახალი პროექტი, პატარების დიდი შოუ, რომელიც მერწმუნეთ ყველას მიგაჯაჭვოთ ტელევიზორებთან. მოკლედ, მე აქ მოვედი იმისათვის, რომ სწორედ ბავშვებისგან გავიგო რეალურად უყვართ თუ არა მათ ყველაზე მეტად შოკოლადი. წავედით. ყველაზე მეტად ტკბილეულიდან რა გიყვარს? შოკოლადი მიყვარს. იოგურტი მიყვარს. ჩურჩხელა? შენ შოკოლადი. შოკოლადი. ტკბილეულიდან ყველაზე მეტად რა გიყვარს? შოკოლადები. ზედამეც, ხო იცი, გავაგზელებ გზას, კარგი? დიდი მადლობა. ის რომ შოკოლადი სხვა ქვეყნების ბავშვებისთვისაც გამორჩეულად გემრიელი ტკბილეულია, ლაპლანდიელმა სანტა კლაუსმაც დაგვიდასტურა. ბავშვებს ჩემსავით უყვართ ტკბილეული, ორცხობილები, კანფეტები, თუმცა რა თქმა უნდა გამორჩეულად უყვართ შოკოლადი. ის ისეთი გემრიელია. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემ საჩუქრებში იყოს შოკოლადი, რომ გავახარო პატარები. სწორედ იმიტომ, რომ შოკოლადის მოყვარულები განსაკუთრებით პატარები არიან, ყიდვისას საჭიროა ამ პროდუქტის სწორად შერჩევა. რადგან შესაძლოა გემრიელი ის შოკოლადიც მოგეჩვენოთ, რომელიც არ გამოირჩევა მაღალი ხარისხით და უსაფრთხო ინგრედიენტებით. ამიტომ პირველ რიგში შოკოლადის შემადგენლობისა და მისი სასარგებლო თვისებების შესახებ მივიღოთ საიმედო რეკომენდაცია. შოკოლადის ძირითადი ინგრედიენტი კაკაოა, მცენარე, რომელიც ხეზე იზრდება და ძირითადად სამხრეთ და ცენტრალური ამერიკის ქვეყნებში ხარობს. დამწიფებული ნაყოფიდან დაკრეფის შემდეგ მარცვლები გამოაქვთ. მარცვლები რბილობისგან და ნაჭუჭისგან შედგება. ნედლეულის მისაღებად საჭიროა, რომ კაკაოს მარცვლებში არსებულმა რბილობმა ფერმენტაცია განიცადოს. ამისთვის მარცვლებს 4 დღით ტოვებენ მზეზე, რის შემდეგაც პროდუქტი იხალება, ისრისება და მიიღება შოკოლადის დასამზადებლად საჭირო ნედლეული, რომელიც შოკოლადის შემადგენლობაში გამორჩეულად სასარგებლო ინგრედიენტია. ჩვენმა კვლევამ გამოკვეთა შოკოლადის სასარგებლო თვისებები. კვლევის მთავარი მიგნება შოკოლადის ყველაზე მნიშვნელოვან კომპონენტში. კაკაოში შემავალი ეპიკატექინებია, ფლავანოიდები, რომელიც დადებით გავლენას ახდენს არტერიულ წნევაზე.
სისხლძარღვებისა და თრომბოციტების ფუნქციაზე. ის ამცირებს სისხლში მავნე ქოლესტერინს. შავ შოკოლადს აქვს ძლიერი ანტიოქსიდანტური თვისებები. ფლავონოიდებით მდიდარი ეს პროდუქტი სასარგებლო გავლენას ახდენს ათეროსკლეროზის პრევენციაზე. 10 გრამი შავი შოკოლადის მიღებიდან 2 საათში უმჯობესდება სისხლის მიმოქცევა, მისი კვება და ჟანგბადით მომარაგება. ის ახდენს კუნთების სტიმულირებას. ასე რომ შოკოლადი განსაკუთრებულად კარგი პროდუქტია. თუმცა ისმის კითხვა, არის თუ არა ერთნაირად სასარგებლო ყველა შოკოლადი? კაკაოს გარდა შოკოლადის შემადგენლობაში სხვა მნიშვნელოვანი კომპონენტებიც მონაწილეობს. ხარისხიანი შოკოლადის შემადგენლობაში აუცილებლად უნდა იყოს კაკაოს ცხიმი, რომელიც იგივე მცენარისგან მიიღება და ის საკმაოდ ძვირად ღირებული პროდუქტია. ამიტომ შოკოლადი კაკაოს ცხიმის შემადგენლობით ძვირფასი და ხარისხიანია. თუმცა აღნიშნულ კომპონენტ ზოგიერთი მწარმოებელი შედარებით იაფასიანი ინგრედიენტებით ანაცვლებს. მცენარეული ცხიმები, პალმისა და რაფსის ცხიმი შედარებით იაფასიანი პროდუქტებია. სწორედ აღნიშნული ცხიმებით ანაცვლებენ ძვირად ღირებულ კაკაოს ცხიმის წარმოებლები. ასეთი პროდუქტი გარდა იმისა, რომ ნაკლებად გემრიელია, შესაძლოა საფრთხის შემცველიც იყოს. რადგან შოკოლადებისა და სხვადასხვა საკონდიტრო ნაწარმის შემადგენლობაში ხშირად ჰიდროგენიზებული მცენარეული ცხიმებია, ჩვენმა მაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ ჰიდროგენიზაცია თხევადი ზეთების გამყარების მეთოდს გულისხმობს, რის შედეგადაც პროდუქტში ტრანსცხიმები წარმოიშვება. სამედიცინო კუთხით ყველაზე დიდ შეშფოთებას იწვევს გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, რომელიც პირდაპირ კავშირშია ტრანსცხიმების მოხმარებასთან. თუ ჩვენ შევხედავთ სხვადასხვა ცხიმებს, რომელსაც მოვიხმართ, ტრანსცხიმები ყველაზე საზიანოა მათ შორის, ნაჯერ ცხიმებზე მეტადაც კი. ყველაზე მეტ ტრანსცხიმებს შეიცავს საკონდიტრო ნაწარმი, რომელსაც ხანგძლივი შენახვის ვადა აქვს, მაგალითად ორცხობილები, დაფასოებული ნამცხვრები და სხვადასხვა გამომცხვარი პროდუქტი, ასევე შოკოლადები, რომელიც ამ ცხიმის გამოყენებითაა დამზადებული. ჰიდროგენიზებული ცხიმებით დამზადებული შოკოლადის ცნობას გადაცემის დასკვნით ნაწილში გასწავლით. მანამდე გეტყვით, რომ ქართული კანონმდებლობით წარმოებელი არ არის ვალდებული მიუთითოს პროდუქტში ჰიდროგენიზებული ცხიმების არსებობა. თუმცა კანონი ავალდებულებს ყველას, რომ აღნიშნული ცხიმები არ იყოს პროდუქტში 2%-ზე მეტი. ეს საერთაშორისო ნორმაა და აღნიშნული რაოდენობა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს ეყრდნობა. ბუნებრივია, მწარმოებლებიც არ უთითებენ ეტიკეტზე იმ კომპონენტს, რომელიც არ არის სასურველი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, მით უფრო რომ აღნიშნული ინფორმაციის ეტიკეტზე დატანა არ არის კანონით სავალდებულო. თუმცა გადაცემის მომზადების პროცესში ჩვენ აღმოვაჩინეთ კეთილ სინდისიერი მწარმოებელი, რომლის პროდუქციის რამდენიმე სახეობაზე აღნიშნული ცხიმები მითითებული იყო, რაც ძალიან მისასალმებელია. ამ აღმოჩენამ ჩვენთვის უფრო სანდო და დამაჯერებელი გახადა აღნიშნული კომპანიის წარმოებული შოკოლადების ეტიკეტზე მითითებული ინფორმაცია. როდესაც მწარმოებელი კეთილ სინდისიერად უთითებს ყველა ინგრედიენტს, ასეთ პროდუქტში გვაძლევს იმედს, რომ იგივე კომპანიის წარმოებულ სხვა შოკოლადებზე დატანილი ინფორმაცია სანდოა და თუ მასზე არ არის მითითებული ჰიდროგენიზებული ცხიმები, ესე იგი მასში ნამდვილად არ არის ის. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე კონკრეტულად ამ კომპანიის შოკოლადების წარმოება მომენახულებინა და მაყურებლისთვისაც მეჩვენებინა, როგორ იწარმოება საქართველოში ყველაზე პოპულარული ქართული შოკოლადი. ჩვენ საქართველოში კაკაოს მოსავალი არ გაგვაჩნია. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ შოკოლადის გზა, ვიდრე ის დახლზე მოხდება. დიახ, კომპანია ბარამბო გამოიყენებს ნედლეული სახით მხოლოდ უმაღლესი წარმოების ბელგიურ შოკოლადს, რომელსაც მსოფლიო ლიდერი კომპანია ბარიქალებაუთი გვაწვდის. აღსანიშნავია, რომ წარმოებაში წარმოებული ასორტიმენტის მიხედვით ყველა პროდუქტის ძირითადი ბაზა გახლავთ რძიანი და შავი შოკოლადი. როგორც ქარხანაში მითხრეს, ბელგიიდან მიღებულ ნედლეულს სხვადასხვა ინგრედიენტები ემატება და სწორედ ინგრედიენტები განსაზღვრავს პროდუქტის სახეობას. დანამატების სახით ძირითადად გამოიყენება ხილეული, ხილკენკრის ჩანართები, ჰაეროვანი ხაშუნები და სხვადასხვა ნედლეულზე დამზადებული შიგთავსები. იქიდან გამომდინარე, რომ სასარგებლო თვალსაზრისით მაღალპროცენტიანი შოკოლადი გამოირჩევა, ქარხანაში ვითხოვეს სწორედ 85%-იანი შოკოლადის მაგალითზე ეჩვენებინათ წარმოების პროცესი. საქართველოს ნედლეული წარმოებაში შემოდის ბელგიიდან ჰერმეტულ ტარაში დაფასოებული და წარმოებაში გამოყენების წინ აუცილებელია მისი მომზადება, კერძოდ დნობა, ტემპერირება და შემდგომ წარმოებაში მისი გამოყენება. ტემპერირებული შოკოლადის წარმოება შემდგომ ხდება შესაბამის ყალიბებში ჩამოსხმით ვაკუუმ აპარატის საშუალებით, მზა მასა გადმოდის უკეთ ტრანსპორტიორზე და ის გაივლის როგორც პირველად და მეორეულ შეფუთვას, ასევე დაფასოებას და შემდგომ დასაწყობებას. ჩვენ 85%-იანი შავი შოკოლადის
ფილის გარდა ასევე გვაქვს 68%-იანი შავი შოკოლადის ფილა, სადაც ახას კაკაოს პროდუქტების მაქსიმალური შემცველობა გახლავთ 68%. ამ ინტერვიუს შემდეგ უკვე გასაგებია, რაზე მიგვანიშნებს შოკოლადის ფილაზე მითითებული პროცენტული მაჩვენებლები. რაც უფრო დიდი რიცხვია პროცენტის ნიშნის გვერდით, მით მეტია შოკოლადში კაკაოს წილი და შესაბამისად ასეთი პროდუქტი ყველაზე სასარგებლოა. ანუ გამოდის, რომ 85%-იანი შოკოლადი საუკეთესოა. ასევე სასარგებლოა 68%-იანიც. ზოგადად ხარისხიანად ითვლება შოკოლადი, რომლის შემადგენლობაშიც კაკაოს მინიმუმ 40% და მეტი უკავია. თუმცა ნაკლებ კაკაოიანი შოკოლადი ბევრ შაქარს, რძეს და სხვა ინგრედიენტებს შეიცავს და შესაბამისად ნაკლებია მისგან სარგებელიც. ჩვენ ერთგვარი ექსპერიმენტის ჩატარება გადავწყვიტეთ. გვაინტერესებდა, როგორი შოკოლადი უყვართ მომხმარებლებს და როგორზე აკეთებენ არჩევას თავიანთი საახალწლო სუფრისთვის. ექსპერიმენტისთვის სამი განსხვავებული სახეობის შოკოლადი ავარჩიეთ. თუმცა სამივე ფილა ერთი და იგივე წარმოების იყო. მომხმარებელს 85%-იანი მწარე, ასევე რძიანი და შიგთავსიანი ფილის ნატეხები გავასინჯეთ. თოლის ბაბუა, რომელი შოკოლადი უფრო გიყვარს? შავი? შავი შოკოლადი. მოიცა, ეს არის ჟოლოიანი და ეს არის რძით, იქნებ? შავი შოკოლადი მიყვარს. კი, მაშინ მოდი, მიირთვით. მადლობა. ახლა საინტერესოა ზოგადად მომხმარებელს რომელი შოკოლადი უფრო უყვარს? მოდი, დავპატიჟოთ. დავკითხოთ მომხმარებელს. კი, მოდი, აბა დავიწყოთ. აბა. რომელი უნდა იყოს? ჟოლოს. ჟოლომ გაიმარჯვა? ჟოლოიანო. ჟოლომ და თოლის ბაბუსგან საჩუქარი თქვენ. შე რომელი გირჩევნია მითხარი? დე. რძიანი? რძიანი. რძიანი? შავი. შავი თქვენ? მე შავი შოკოლადი. თქვენ შავი შოკოლადი. როგორც ვივარაუდეთ, პატარებს რძიანი შოკოლადი ყველაზე მეტად მოეწონათ. ქალბატონების დიდმა ნაწილმა კი არჩევანი შავ შოკოლადზე გააკეთა. მამაკაცებისთვის კი ყველაზე სასურველი შიგთავსიანი შოკოლადის ფილა აღმოჩნდა. გემოვნება ყველას განსხვავებული აქვს და შესაბამისად მწარმოებლებიც განსხვავებულ ასორტიმენტს გვთავაზობენ. თუმცა შოკოლადის შეძენის დროს არ უნდა დაგავიწყდეთ ორი რჩევა. ის, რომ სასარგებლო შავი შოკოლადია კაკაოს მაღალი პროცენტული შემცველობით და ასევე მთავარი რჩევა შოკოლადის ხარისხის გათვალისწინებაა. ხარისხიანი პროდუქტის შესაძენად კი შემდეგი რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოთ. კარგად გაეცანით შოკოლადის შემადგენლობას და ინგრედიენტების ჩამონათვალს. ის, რაც ჩამონათვალში პირველი წერია, ყველაზე დიდი პროცენტულობითაა მასში. მეორე ადგილზე დაწერილი კომპონენტი შედარებით ნაკლები და ასე თანმიმდევრობით. გახსოვდეთ, ხარისხიანი შოკოლადის პირველი სამი ინგრედიენტი შაქარი, კაკაოს ცხიმი და სრესილი კაკაოა. სრესილი კაკაო არავითარ შემთხვევაში არ აგერიოთ კაკაოს ფხვნილში, რადგან ეს ორი ინგრედიენტი მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისგან. სრესილი კაკაოს უნიკალურ თვისებებზე გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ. კაკაოს ფხვნილი კი უსარგებლო პროდუქტია, რომელიც მცენარიდან ცხიმის გამოწურვის შემდეგ დარჩენილი ნარჩენების დაფქვის შედეგად მიღებული კომპონენტია. ის არ არის საზიანო ჩვენი ჯანმრთელობისთვის, თუმცა არც სასარგებლო თვისებებით გამოირჩევა. გახსოვდეთ, რაც უფრო ნაკლები ინგრედიენტია მითითებული შოკოლადის შემადგენლობაში, მით უფრო ხარისხიანია ის. უკვე სახლში მოტანილი შოკოლადის შემოწვევა თვალითაც შეგიძლიათ. ხარისხიანი პროდუქტი აუცილებლად უნდა პრიალებდეს. გადატეხვისას უნდა ჰქონდეს მკვეთრი ხმა. თუმცა მთავარი მაინც გემოა, რადგან თუ კარგად დააკვირდებით, ხარისხიანი შოკოლადი გემოთიც ამოიცნობა. გასინჯვისას პირველ რიგში გაითვალისწინეთ, რომ კაკაოს ცხიმი ადამიანის სხეულის ტემპერატურაზე დნება. ჰიდროგენიზებული ცხიმები კი 40 გრადუსზე. ამიტომ ნატურალური, მაღალი ხარისხის შოკოლადი პირში მოხვედრისთანავე დაიწყებს დნობას და არავითარ შემთხვევაში არ მიგეწებება ტკბილებსა და სასაზე. ასევე კარგად დააკვირდით კაკაოს გემოს, რადგან ხშირად სხვადასხვა დაბალი ხარისხის შოკოლადიც გემრიელი გვეჩვენება. გემოს გამაძლიერებლების, დანამატების და არომატიზატორების დამსახურებით. ამიტომ მნიშვნელოვანია დააკვირდეთ და შეიგრძნოთ კაკაოს გამოხატული გემო. ამ აღმოჩენის შემდეგ თქვენ დაბალი ხარისხის შოკოლადი აღარ მოგეწონებათ. ალბათ ხშირად გინახავთ შოკოლადი თეთრი ნადებით, განსაკუთრებით ზაფხულში.
ბევრს გონია, რომ ასეთი პროდუქტი უვარგისია. სინამდვილეში ეს ასე არ არის. თეთრი ნადები შოკოლადის არასწორ შენახვის პირობებზე მეტყველებს და არა მის ნატურალურობაზე. შოკოლადი, რომელიც მაღალ ტემპერატურაზე მოხდება, დნობას იწყებს. ამიტომ დარბილებულ პროდუქტს მაცივარში დებენ გასამყარებლად. თუ გახსნის შემდეგ ასეთ შოკოლადზე თეთრი ნადებია, ეს იმას ნიშნავს, რომ მასში კაკაოს ცხიმია, რომელიც მაღალ ტემპერატურაზე შოკოლადის ზედაპირზე გამოვიდა. ანუ ასეთი პროდუქტი კარგი ხარისხისაა. უბრალოდ მაღაზიაში ვერ უზრუნველყოს მისი შენახვის სათანადო პირობები. მიუხედავად ხარისხისა, შოკოლადის მიღების დროს გასათვალისწინებელია დოზების დაცვა, რადგან ნებისმიერი შოკოლადი შეიცავს შაქარს. შაქარი კი ერთ-ერთი ყველაზე არასასურველი პროდუქტია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. შოკოლადიდან ზემოთ ჩამოთვლილი სასარგებლო თვისებების ასათვისებლად საკმარისია დღეში 15 გრამი შავი შოკოლადის მირთმევა. ეს დაახლოებით ფილის მეექვსედია. შოკოლადის მოყვარულებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ არ არის რეკომენდებული დღეში 30 გრამზე მეტი შოკოლადის ხშირად მიღება, რადგან ამ შემთხვევაში მასში არსებული შაქარი უარყოფით გავლენას მოახდენს ორგანიზმზე. ეს განსაკუთრებით დეპრესიის მქონე პაციენტებმა უნდა გაითვალისწინონ, რადგან შოკოლადზე მოთხოვნილება ყველაზე მეტად მათ აქვთ. ამინომჟავა ტრიპტოფანი, რომელიც მცირე რაოდენობით არის წარმოდგენილი შოკოლადის შემადგენლობაში, ასტიმულირებს ენდორფინების, კერძო სეროტონინისა და დოფამინის გამომყოფას და ეს რა თქმა უნდა ადამიანს სიამოვნების, სიხარულის განცდას გვრის და ანიჭებს. ჩატარებულია არაერთი კვლევა პრაქტიკულად ჯამრთელ, საკმაოდ მცირე რიცხოვან მონაწილეზე, თუმცა გამოქვეყნებული საკმაოდ ავტორიტეტულ სამეცნიერო კვლევით ჟურნალებში, სადაც ნათქვამია შემდეგი, რომ კაკაოს მაღალი შემცველობის, ანუ 70% და მეტი შემცველობის, ესე იგი პოლიფენოლების მაღალი შემცველობის მქონე შოკოლადის ორკვირიანმა ყოველდღიურმა მიღებამ და აქ შოკოლადის დოზაც უნდა განსაზღვროთ აუცილებლად არის დაახლოებით 30 გრამი, დაარეგულირა ამ მონაწილეებში სტრესი, შესაბამისად შეძლო, რომ ასევე დაერეგულირებინა თირკმელზე და ჯირკვლის ჰორმონის, კერძოდ სტრესის ჰორმონის, კორტიზოლის დონე. თუმცა აქვე ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ადამიანის ჯანმრთელობის ზოგად მდგომარეობას. თანმხლებ დაავადებებს. პირობითად, თუ ადამიანს აქვს შაქრიანი დიაბეტი, რა თქმა უნდა, ჩვენ მას ვერავით არ შემთხვევაში ვერ ვურჩევთ, რომ ან სტრესი განიქარვოს და არეგულიროს შოკოლადით და მან ბუნებრივია სტრესის დარეგულირების განსაზღვრულ სხვა მეთოდებს უნდა მიმართოს. ასე რომ შოკოლადი არა მხოლოდ გემოვნური მახასიათებლების დამსახურებით გვიზიდავს, მასზე მოთხოვნილება სამედიცინო ფაქტორებითაც იხსნება. შოკოლადში შედის კოფეინიც, თუმცა მასში ბევრია ნივთიერება თეობრომინიც, რომელიც ხელს უშლის არტერიული წნევის მომატებას, რაც დადებითი მახასიათებელია. თუმცა ამის მიუხედავად შოკოლადი ინარჩუნებს ტვინის სტიმულირების ფუნქციას. უმნიშვნელოვანესი რეკომენდაციაა ცხოველების მოყვარულებისთვის. არავითარ შემთხვევაში არ აჭამოთ შოკოლადი შინაურ ცხოველებს, რადგან მასში არსებული ნივთიერებები თეობრომინი და მეთილქსანტინი ცხოველების ორგანიზმის მიერ რთულად გადამუშავდება, რის გამოც შესაძლებელია შოკოლადის მირთმევა მათთვის ფატალურად დასრულდეს. ცხოველებში ჯანმრთელობის დაზიანების გამოვლენა ხშირად შოკოლადის მიღებიდან მესამე დღეს იწყება. მაღაზიის დახლებზე ალბათ შეგხვედრიათ თეთრი ფერის შოკოლადიც და ბუნებრივია გაგიჩნდათ კითხვაც, როგორ შეიძლება შოკოლადი იყოს თეთრი, თუ კაკაოს მარცვალი ყავისფერია. თეთრი შოკოლადი კაკაოს ცხიმისა და რძის ფხვნილისგან მზადდება. კაკაოს ცხიმის ბუნებრივი ფერი კი თეთრია, ისევე როგორც რძის, ამიტომ პროდუქტი თეთრი გამოდის. თუმცა თუ თეთრ შოკოლადში კაკაოს ცხიმის ნაცვლად სხვა ცხიმებს გამოიყენებენ, საკონდიტრო ნაწარმს მივიღებთ, რომელსაც არაფერი საერთო არ ექნება კაკაოსთან. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ განსაკუთრებული ყურადღება შოკოლადის ფილებს დავუთმეთ, თუმცა ახალ წელს თითქმის ყველა სახეობის შოკოლადი ხდება აქტუალური, მათ შორის შოკოლადის ნაკრებები, რომლის შეძენის დროს ხშირად მარკეტინგული ხრიკის მსხვერპლიც კი ხდებით, რასაც ჩემი ექსპერიმენტიც მოწმობს. მე აქ მაქვს ორი შოკოლადის შეკრა. ერთი შედარებით დიდია, მეორე ოდნავ პატარა. შოკოლადის ეტიკეტზე მითითებული ინგრედიენტები იდენტურია, თუმცა ფასი განსხვავებული. მოდი ერთად ნახოთ, ღირს თუ არა ყოველთვის მეტის გადახდა დიჩეფუთვაში. ჩემი ექსპერიმენტი დასტურდება, რომ ჩვენ ხშირად ვტყუდებით შეფუთვის მოცულობით და უფრო მეც ვიხდით შედარებით ნაკლებ შოკოლადში. შეფუთვის მოცულობამ რომ არ მოგატყუოთ შოკოლადის ნაკრების შეძენამდე ყოველთვის დააკვირდით შეფუთვაზე მითითებულ წონას, რადგან ხშირად შედარებით პატარა შეფუთვაში გაცილებით ბევრი შოკოლადია.
დასკვნა ასეთია: შოკოლადის ყიდვისას ყურადღება უნდა მიაქციოთ ეტიკეტს და მასზე მითითებულ ინგრედიენტების ჩამონათვალს. ხარისხიანი შოკოლადი აუცილებლად უნდა იყოს კაკაოს ცხიმისა და სრესილი კაკაოს შემადგენლობით. ის უნდა პრიალებდეს, პირში მოხვედრისთანავე უნდა იწყებდეს დნობას და არ უნდა ეკროდეს სასას. ნუ შეგაშინებთ შოკოლადის ზედაპირზე არსებული თეთრი ნადები, რადგან ის არც სიძველის და არც უხარისხობის მაჩვენებელია. უბრალოდ მაღაზიაში ან თქვენთან სახლში ტემპერატურის მკვეთრა მაცვლა კაკაოს ცხიმის ზედაპირზე გამოსვლა განაპირობა. გახსოვდეთ, განსაკუთრებული სასარგებლო შემადგენლობით მხოლოდ ის შოკოლადი გამოირჩევა, რომელიც კაკაოს მაღალი პროცენტულობითაა გაჯერებული. თუმცა ახალი წელი ჯადოსნური დღესასწაულია, სხვადასხვა ტკბილეულითა და გემრიელობებით. ამიტომ ამ დღეებში შეგიძლიათ დაივიწყოთ რეკომენდაციები და იმ სახეობის შოკოლადი მიირთვათ, რომელიც განსაკუთრებულად მოგწონთ. მე მომავალ გადაცემამდე გემიშვებით, სადაც სხვა პროდუქტებსა და ნივთებზე მოგაცვლით საიმედო რეკომენდაციას.